2 36. 2a პლუს 3 გამრავლებული 2a მინუს 3-ზე. შემოკლებული გამრავლების ფორმულებით უნდა გავხსნათ ჭრილები. აქ გვაქვს ასეთი ფორმულა: a პლუს b გამრავლებული a მინუს b-ზე უდრის a კვადრატს მინუს b კვადრატი. A-ს მაგივრად გვიწერია 2a, b-ს მაგივრად გვიწერია 3. ანუ იქნება რა 2-ის კვადრატს მინუს 3 კვადრატში. 2-ის კვადრატი არის 4, ა კვადრატი დაეწერება, 3-ის კვადრატი არის 9. მივიღეთ 4a კვადრატს მინუს 9. მესამე. 5x პლუს 3y გამრავლებული 5x მინუს 3y-ზე. ისევ a პლუს b გამრავლებული a მინუს b-ზე არის, a კვადრატს მინუს b კვადრატი არის, a-ს მაგივრად გვიწერია 5x, b-ს მაგივრად გვიწერია 3y. ანუ იქნება 5x-ის კვადრატს გამოკლებული 3y-ის კვადრატი. 5x კვადრატში რო ავიყვანოთ 25x კვადრატია, 3y კვადრატში რო ავიყვანოთ 9y კვადრატია. მეორეზე გადავიდეთ. 3p პლუს 1, 3p მინუს 1. აქაც იგივე ფორმულაა, a პლუს b, a მინუს b-ზე, იქნება 3p კვადრატს მინუს 1-ის კვადრატი. 3p რო კვადრატში ავიყვანოთ 9p კვადრატია, 1 კვადრატში რო ავიყვანოთ 1-ია. ანუ მივიღეთ 9p კვადრატს მინუს 1. 2d-ს მინუს 1 მეორედი, 2d-ს პლუს 1 მეორედზე არის ნამრავლი მეოთხეში. აქაც იგივე a მინუს b, a პლუს b-ზეა, ნუ აქ a პლუს b, a მინუს b-ზე გვიწერია, მაგრამ ერთ და იგივეა a მინუს b, a პლუს b-ზე, ისევ a კვადრატს მინუს b კვადრატია. მივიღებთ 2d კვადრატს მინუს 1 მეორედის კვადრატი. 2d რო კვადრატში ავიყვანოთ 4d კვადრატია, 1 მეორედი კვადრატში რო ავიყვანოთ 1 მეოთხედია. მივიღეთ 4d კვადრატს მინუს 1 მეოთხედი.